გამარჯობათ, მე ვარ ლიკა კარტოზია, მოგესალმებით კაფე ლაბორატორიიდან, რომელიც მდებარეობს გებოედოვის ქუჩაზე. დღეს ჩვენ გავაკეთებთ არაჩვეულებრივ დესერტს. დესერტს ქვია ფლომბირებული ბანანი. ანუ იმისთვის, რომ გავაკეთოთ ფლომბირებული ბანანი, პირველ რიგში გავახუროთ ტაფა. რაც უფრო თხელია ტაფა, ფლომბირებული ბანანი უფრო მალე გამოგვივა. პირველ რიგში უნდა ავიღოთ შაქარი, ამ შემთხვევაში მე ვიღებ ყავისფერ შაქარს, აიღეთ 2 კოზი ყავისფერი შაქარი. Уриот რომ მოვხალოთ ეს შაქარი. Манამდე ავიღოთ ბანანი. დავამუშაოთ. და ავიღოთ ერთი ცალი ლიმონი. ნახეთ რას ვაკეთებ. გაჭერი ჩუაში ლიმონი. და მოათავზე ჩანგალი. აი ესე. რომ ამის მეშვეობით ურიოთ ხოლმე ჩვენ ფლომბირებულ ბანანს, თან გამოუშვებს არომატს ეს ლიმონი და თან მოგვეხმარება ჩვენი соусის დამზადებაში. ნახეთ უკვე დნობას რო დაიწყებს. მაშინ დავამატოთ караки. караки გჭირდება იმისთვის, რომ ოქროსფერი ფერი მიიღოს ამ ჩვენმა შაქარმა. და ეხლა გახსოვთ რომ მოვამზადეთ ლიმონი. აი ამ ლიმონის მეშვეობით დავიწყოთ აი ამის მორევა. დავამატოთ პორტოხლის წვენი. დავამატოთ ლიმონის ცედრა. შუაში გავჭრათ ბანანი და მოვათავსოთ ამ соусში. ნახეთ ძალიან თხილად რო არ დავაზიანოთ ბანანი, გადავაბრუნოთ მეორე მხარეს და ეხლა ყველაზე საინტერესო, ნახეთ ეცადეთ რომ გაახუროთ ტაფის ერთი მხარე და ავიღოთ კონიაკი. რაც უფრო კარგი ხარისხის კონიაკი იქნება, რასაკვირველია, ჩვენი ბანანი ფლომბე იქნება უფრო გემრიელი და არომატული. ნახეთ, საოცარი ფერი მიიღო соусმა და ნახეთ როგორი კონსისტენციის არის თაფლივით. ძალიან ლამაზი. ბანანი დავდოთ. ასევე ავიღოთ კრეპი. თქვენ შეგიძლიათ თუ კრეპი არ გიყვართ, შეცვალოთ კრეპი ნებისმიერი ხილის ნამცხრით. ავიღოთ ნაყინის 2 ბურთულა. და ეს ყველაფერი გავპრანჭოთ პიტვით. ჩვენი ფლომბირებული ბანანი ნაყინით და კრეპით მზად არის. თუ თქვენ მოგეწონათ ჩვენი რეცეპტები, შემოდით ICRG-ზე და იხილეთ Food Lab-ის ბლოგი.